გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ MegiBeauty, ეს არის ჩემი YouTube არხი. ძალიან დიდი ხანი არ ჩამიწერია ვიდეო YouTube-ისთვის და არც ვიცი საერთოდ გახსოვართ თუ არა, თუმცა მე მახსოვ ხართ და სულ მახსოვდით. მაგრამ შეგიძლიათ რომ თვალი მადევნოთ Instagram-ზე, იქ გაცილებით აქტიური ვარ და იქ შეგვიძლია რომ ინტერაქციაში ვიყოთ ერთმანეთთან. ეხლა უკვე გადავალ საქმეზე. დღეს მინდა რომ განახოთ ძალიან მარტივი სახის კანის მოვლის რუტინა. ძალიან ბევრი PR box-ი ჩამომდის. მე პირადად ძირითადად ვარ კონცენტრირებული სუფთა კოსმეტიკაზე, რომელიც არის cruelty free, fragrance free და ასე შემდეგ, ანუ ვეგანური ძირითადად და გაცილებით უსაფრთხო ჩვენთვისაც და სამყაროსთვისაც. კანი მაქვს დაბანელი, უკვე დავიბანე და პირველი გამოვიყენებ ტონერს. ადრე გესაუბრებოდით კოდალის ტონერზე, რომელიც ცოტათი აშრობს სახის კანს, რომ შემდგომ კარგად მოხდეს შეწევა. დღეს არ გამოვიყენებ კოდალს, გამოვიყენებ ამ როვექტინის ტონერს, რომელიც უკვე ფაქტურად აღარც მაქვს. ეს არის LOTUS-ის წყლის დამაწნარებელი, კანის დამამშვიდებელი ტონერი და რა თქმა უნდა ის არის 100% ვეგანური, animal friendly და ასე შემდეგ, უსაფრთხო და ასე შემდეგ. სოჩერის ბოლო პერიოდი არის, რომ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ აი ასეთ პროდუქტებს და გაცილებით რა ვიცი, უპირატესობას მას ვანიჭებ. ბამბის დისკზე დავიტან ამას. ამ ბამბის დისკის გაწმენდის შემდეგ სახე ცოტა მიწითლდება, მაგრამ ეს ბუნებრივი მოვლენა არის, ამის არ შეგეშინდეთ. თქვენ იცით, რომ მე ვარ ნიაცინამიდის ფანი და ყველას მოუწოდებ, რომ ნიაცინამიდი გამოიყენონ. ასეთ შეფუთვებში შეგიძლიათ, რომ იყიდოთ ეს ორდინარის პროდუქტი. მოკლედ გეტყვით იმას, რომ ნიაცინამიდი დაგეხმარებათ, რომ თქვენი სახის კანი იყოს ერთფეროვანი, რომ დააძლიოთ როზაცია, პიგმენტაცია და ასევე ფორებმა დაიწყოს შევიწროვება, რომელიც რა თქმა უნდა შემდგომში იმის პრევენციას მოახდენს, რომ თქვენ ფორებში ნაკლებად შევა ჭუჭი თუ ბაქტერია. აუცილებლად შეიტანეთ თქვენი სახის კანის მოვლის რუტინაში. 2-3 წუთი არის სრულიად საკმარისი. და კიდევ ერთი რასაც მე მივხვდი და მინდა რომ თქვენც გაგიზიაროთ არის რომ აი ასეთი მოძრაობები ჯობია რომ გადაინაწილოთ ხოლმე დამატენიანებელი იქნება სერუმი თუ რა. ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვწელავთ წინ და უკან სახის კანს და ზედმეტად არ უწყობთ ხელს რომ ნაოჭები წარმოიშვას. უკვე სახის კანში არის ნიაცინამიდი, ამას ვგრძნობ, საერთოდ გაშრა ზედაპირი სახის კანის. ეხლა გადავდივარ სირუმზე. ეს არის აიპო, ესე ვეძახი მე. შეგვაუდნოს ხანერა წარმოითქვის, ამისთვის ბოდის გიხდით. ეს არის კორეული ფირმა, რომელიც რა თქმა უნდა შეგიძლიათ შეიძინოთ Amazon-ზეც. კონკრეტულად ეს სირუმი არის კონცენტრირებული იმაზე, რომ მაქსიმალურად დაატენიანოს თქვენი სახის კანი, მით უმეტეს ზამთრის შემდეგ და ასეთი გიჟი ამინდების დროს, რასაც ახლა გავდივართ ამ სიგიჟე ამინდებს. მართლა გამომიშრა სახის კანი. ცხოვრებაში არ მეგონა თუ ამას ვიტყოდი, რომ სახის კანი გამიშრა თქო, მაგრამ მართლა გამომიშრა, იმდენად გამოპიტული არის. ეხლა უკვე შემიძლია გადავიდე უბრალოდ დღის დამატენიანებელზე, რომელიც ამ ყველაფერს ზევიდან გადაეკვრება და კიდევ ერთ ფენას მივცემთ ჩვენ სახის კანს, რომ იყოს ბედნიერი. ამ ეტაპზე უკვე ვიყენებ Real Barrier-ის დამატენიანებელს. მას აქვს Hyaluronic, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს არის სახის კანის კვებისთვის. დასრულდა ამ თითქმის ჩემი რუტინა სახის კანის მოვლის, დღის სახის კანის მოვლის, უბრალოდ რაღაცა წახალისებისთვის ლაროშეპოზეს დერმატოლოგიურ წყალს შევისხავ, უბრალოდ გამოფხიზლებისთვის, სხვა მეტი არაფერი. აუცილებლად SPF-ი. SPF-ი აუცილებლად. არ აქვს მნიშვნელობა, დღეა, ღამეა, მზეა, დარია, ამდარია, წვიმს, ქარია, თოვლი, არ აქვს მნიშვნელობა.
მადლობა, რა სეზონია SPF. არის უსიკვდილოდ, აი წყალგაუსვლელად გამოსაყენებელი. თუ გინდათ რომ თქვენი სახის კანი დიდხან შენარჩუნდეს, უნაოჭო ფორები ნაკლებად გაიხსნას, არ მოხდეს პიგმენტაცია, როზაცია, აკნე, აი ძალიან ყველაფერი თუ კი რამე კარგი გინდათ რომ შეინარჩუნოთ, ამაში დაგეხმარებათ SPF. და რატომ? იმიტომ რომ იცავს სახის კანს მზის რადიაციისაგან, UVA და UVB დასხივებისგან. მე კონკრეტულად ვიყენებ აი ამ ISNTREE, ესა ქვია, ესეც კორეული არის. ჰიალურონის შემცველობის წყლის ბაზაზე დამზადებული მზისგან დამცავი 50+, PA, UVA და UVB დაცვით, რომელიც არ ბზინავს ზედმეტად, რაც ძირითადად SPF-ებს ახასიათებს. როგორც ესეთი მატოვი SPF-ი ცოტა რთულად მისაგნები არის, თუმცა დღესდღეობით მაინც რაღაც კომპანიები ქმნიან მატოვ SPF-ს. მორჩა მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო, რაც მინდოდა რომ თქვენთვის გამეზიარებინა. მოგეწონათ ვიდეო და ლაიქეთ, ასევე გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და გამოვყევით Instagram-ზე, იმიტომ რომ იქ გაცილებით აქტიური ვარ. ეხლა კი დაგემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებულ დღეს, წარმატებულ კვირას, დროებით.